გამარჯობა საქართველო. ნანკა როდრიგესი ფლორიდის შტატიდან, ქალაქი ტამპიდან, ხო, ტამპა და გიზო ოჯარმელი ცივი ჩრდილოეთიდან, უისკონსინის შტატიდან, ქალაქი ვასაუ. ნანკა, როგორ გავიცან ჩვენ ერთმანეთი, შემახსენე. Შემთხვევით, არც ეს შემთხვევა, დედაჩემი არის ადამიანი, რომელიც ეძებს ხოლმე ქართველებს ამერიკაში, მე მეუბნები და მე ვეკონტაქტები და მე კითხვები მქონდა უძრავ ქონების შეძენასთან დაკავშირებით ამერიკაში და შევეხმიანე ბატონ გიზოს და დავმეგობრდით და ეხა ცოტა ვაპირებთ რაღაც კითხვებზე, გავცეთეთ მანს პასუხი, რომ თქვენს რაღაც კარგი ინფორმაცია მოგაწოდოთ. გაიხარე, მეც ძალიან მიხარია შენთან გაცნობა, უკვე რამოდენიმე თვეა ხო ერთმანეთს ვიცნობთ, თუმცა ძალიან ხშირად არ ულაპარაკობთ, ნუ ეს ამერიკის ხვედრია, ხო, ყველა დაკავებულია, დრო არავის არასდროს არ აქვს, მაგრამ დღეს აი რაღაცნაირად ამ რამოდენიმეჯერ გადავდეთ, ხო, ეს საუბარი, მაგრამ დღეს როგორც იქნა გამოვედით კავშირში. როგორი ამინდია შენთან ქალაქ ტამპაში? არ გიწინოთ, მაგრამ დაახლოებით 17-18 გრადუსი სითბო გვაქვს. ძალიან გაბრაზებულები არ ვართ სიცივეზე, კი სიცხე გვირჩევნია, მაგრამ ვეგუებით, აი ესეთი სვიტით ზამთარში. მინუს 4 როგორ მოგწონს? მინუს 4 და თოვლი. აი ახლა არის ჩვენთან, აი ზუსტად უყურებ დათოვლილ ხიდს, რომელიც გადადის გაყინულ მდინარეზე. შენ რო წარმოიდგინო რამდენად ბედნიერი ხარ, რომ ისეთ ლოკაციაზე ხარ, როგორც ტამპა, ვერ წარმოიდგინ საერთოდ რა. ეხლა მეგობარი ჩამოვიდა მაიამიდან და ამბობს, რომ ნუ რო ვბრუნდებიო, დეპრესია მემართებაო. დიდი დროით თუ ცხოვრობ ესეთ ადგილას, სადაც მე ვარ, მე უკვე იმდენად ეჩვევი, რომ რაღაც ვეკეიშენ შეგრძნება ყოველთვის არ არის. მაგრამ აი სიცივეში რო გადავიდე, უკვე არ ვიცი. ნუ ნიუ-იორკში ვერ იცხოვრ. ვიცხოვრობდი ხა საქართველოდან ჩამოსული ვარ, ხა ეგეთი თხელკანიანიც არ ვარ, მაგრამ პირველ წელს ძალიან გამიჭირდებოდა. აი დეტროიტში ნამდვილად არის ცხოვრები, ანუ ნიუ-იორკში ცხოვრები, იმიტომ რომ ნიუ-იორკი მაინც სოფლიო ქალაქია, ხო? კი, ნიუ-იორკი იმდენი ხიბლი აქვს, რომ ანუ სიცივეს ავიტანდი ჯანდაბას და იმის მაღლობს. თან ქართველებიც არიან, ხო, ნიუ-იორკში? კი, კი, სამეგობრო მოკავშირე. ძალაუნებურად გაორბივართ იქ, სადაც ქართველები არიან. ამასთანავე რუსულ რესტორანში ვიყავი ნიუ-იორკში, ესეთი რესტორანი არსებობს, რუსკი სამავარ. და ქალბატონი უკრავდა პიანინოზე, როგორც, ну, хоть хират соцхали музыка და რაღაც და უცბად თბილისო. აიმე. ესე იგი გავხედე და I'm Georgian, ვეუბნები. And she's saying, "Me too." აღმოჩნდა ქართველი ქალბატონი, რომელიც უკრავდა პიანინოს, ძალიან გამიხარდა. აი ეს არის ჩვენი ის რაღაცა, ის რაღაცა. შეიძლება იმანაც იგრძნო, რომ ქართულ კომპანიაში არ ვიყავი, მაგრამ რაღაცნაირად ალბათ იგრძნო და აი ესე მუსიკით აორე კერგია. დამიკავშირდა, ასე ვთქვათ. როგორ მოხვდი ამერიკის შეერთებულ შტატებში? ხო, შეიძლება ძალიან პირადული დეტალების გაზიარება არ გინდოდეს, მაგრამ აი ზოგადად როგორ აღმოჩნდი აქ და რამდენი წლის წინ? პირადულ დეტალებს გამოტოვებ, ანუ მე ჩემი მეუღლე არის ამერიკელი, გავიცანეთ ერთმანეთი საქართველოში, ვიქორწინეთ, წავედით პირველ 3 წელი იაპონიაში ცხოვრობთ, იმიტომ რომ იყო სამხედრო. 3 წელს მე გადმოვედით ამერიკაში და იმის მერე ვარ აქ, ანუ მთლიანად საქართველოს დავტოვე დაახლოებით 8 წლის წინ და ამერიკაში უკვე ცხოვრობ 4 წელიწადზე მეტი, ეგრე გამოდის, ну 5 წელი თითქმის. ხო. და ამჟამად მივეწებე ფლორიდას, მანამდე ამერიკელი ვითანო ხან იქ რა ცხოვრობ, ხან აქ ცხოვრობ და ეხლა ვშებით, ანუ ფლორიდაში ბავშვები მივინო სკოლაში და ფესვებს, ასე ვთქვათ, ვიდგავთ აქ, რა დონეზეც შეგვიძლია. იაპონია ამერიკა შედარება ძალიან დიდი სხვაობებია, ხო, რაღაც? კი. ძალიან დიდი სხვაობა, აი საერთოდ უცხოეთში რო ჩადიხარ, ხო, ყველაფერი განსაკუთრებულად და სხვანაირად გეჩვენება. აი იაპონიაში იმდენად განსაკუთრებულად გეჩვენება და განსხვავებულად, რომ შეიძლება აი სხვა პლანეტაზეც კი იგრძნო თავი, იმდენად კარგი ალამაზია, მაგრამ ადამიანები ძალიან განსხვავებულები არიან, იმდენად ზედარგი ყურებენ, ანუ კარგი გაგებით, ანუ არ გაშტაეს საქართველოში ძალიან იციან ესე ერთმანეთის ყურება, ქუჩაში ისე არ ჩაივლი, რომ ვიღაცა არ მოგაშტერდეს მაგალითად და უხეშად გამოდის, მაგრამ ნუ რეალურად ეგრეა. იქ რო შემთხვევით დაეჯახო ვიღაცას, მაშინაც არ შემოგხედავენ, ანუ ან დაბლა იყურებიან, ან როგორც მოდელები ხო, ეს რაღაც ერთ წელს აღშტერდებიან ესე მიდიან, ან ტელეფონში, ტელეფონი
Americași de săcărtoși și roba băbăb trua ut elepune bisis da baușe bit elepune bșarian, ege ce s-a tuțunat argoc să acme icuna naho. Japonele bit schaurobi în telefon și... Rahat sa iroț armoid din oaie este tipe pentru ca vorbesc de lot sau telefonul bis muhmar bai, od sus da cel și ra tipe bibi knebit, od armoid din oaie gucoi hteba, japoniaș. Anu ce ens baușe bis tușeu hetavt miuhdebit, rana irit schaurobi ai kneba. Oți odstatiți li șemtec, albat cioni baușovi șirat guaciuenepen izrat modis, ho? Ei, ce am văzut aia biarien, nu trebuie să hotul să se biarien, dar ești mai întâi să mă gubră biarien, palaze, birol de și mere cioen. Magram, bari, scola, dan, talian, didi, ragața, mă gubră birol de sahel, da, goare, bit, mșoblep, zbe, contact, este tau divertuca. Egzan, gardia, mutronat, când te-ai contact, iPad-ები ყველაზე საშინელი მტერი, მე მოდის ტელეფონი და მე ზოგადად სხვა რაღაც ტელევიზორი და მულტიმედია. მაგრამ iPad-ები გადავუგე, სახში დავწვი და ვამტრიე და ჩემი ხრიდან ანუ iPad-ი საერთოდ ჭაჭანებაში არ არის. და შენ ხო გაქვს? Არა, მეც არ მაქვს, ჩემი იყო და ის მოვინელეთ უკვე მთელმა ოჯახმა. Და ტელეფონი ისეთია, რომ ტელეფონს ცოტა ხანი Patru home, imi scamoro, vicino, male dam ce de vada, male vega maxante, da, ai pati, tu mă uiți, mere, baușe, planetari, mece, mi-ți horbe, ți horbe. Ziza, ho, ai pati. Rodisat, cliente, psuhte, bodi, udra, conde, pis, dark, și era tu vreo, mi-o ce ce, di, am mai pe cel și. Zalian, uher, hula, tu cuțu, pa, mi scamo, tau, rogoți, șobeli, magra, ubrolo, schwagzari, cohanda, ho. Da, ai să te zizi, rol să strulepta, ai pati, ce un tant. Așen, you're doing a better job, anu. Şen ucătesim şi obiul ăsta. Ara, arvi, ara, pervit. Magru, ola uragat stone zec cei de pe iPad-i țițară, ansaj mă s-ru agetev da țhălta pe și chivar de băbău și în uragat momenciun da da ca uragat. Da, mea orem hriu arz ginda rom, şen ișuile pe ise gaiz ard non rom, ți armut gine ar contet tehnologii uri revoluții, romeliți, hovel țels vitar de băhă. Anu, ertim hriu ginda rom, ne-n social urat, გახსნილები შეეძლოთ მეგობრებ ადამიანებთან და რეალური სამყარო შეიგრძნონ მეორე მხრივ გინდა რომ კონდეთ გაგება რა ხდება ტექნოლოგიებში იმიტომ რომ ეს მათი სამყაროა ხო კი როგორც არ ნაბეჭდოთ ხა ტექნოლოგიას ვერ დავაშორებთ ამ თაობას მაგრამ ალბათ უფრო ბალანსი მივახციოთ რაღაც დონეზე რომ სულ ტელეფონში ვერ გაიზარდონ ერთადერთი მიზანი ალბათ ეგ იქნება თორე როგორც არ უნდა გადამახო მართლა ვერ გაიხიზნები რაღაც მთაში და ვერ იცხოვრები ისე რომ დენი არ ქონდეს და რაღაცა წისქვილით დენი გამოიმუშავა და ეგ რაღაცას ძალიან არც მინდა და ვის უნდა მაგრამ რაღაც დონეზე ბალანსი უნდა იყოს რომ ძალიან არც ძალიან ტელეფონში გაიზარდნენ სოციალურ ცხოვრებას ააწყონ და მეგობრობა ისწავლოთ თავი მითუმეტეს ამერიკაში იმიტომ რომ საქართველოში ვერაცდები იმდენად მეგობრული სამეზობლოა ეზო და რაღაც აქ მსგავსი არაფერი მარტო სკოლა და სკოლიდან შეძენილი მეგობრები საქართველოს სიყვარულია მართლაც რომ აი ეს ჩვენი ჯიგარი ხო რო ეთქვი ეგ ჯიგარი ვერ წამოვიღე საქართველოს ლებელია ეგ იმიტომ შენ უნდა იგრძნო ეს ჯიგარი და მე კიდე ის მეორე ადამიანი რომელთანაც მეგობრობ ან ურთიერთობა გაქვს იქაც უნდა იყოს ეს ჯიგარი და ეს არის პრობლემა და ახლა რაც არ უნდა აუხსნა ვერ გადმოსცემ ალბათ ლათინურ ამერიკელებთან ცოტა უფრო არის ეს ჯიგრის მომენტი ხო შენ ხშირად გაქვს ურთიერთობა ალბათ სამხრეთ შტატში ხარ და მანდ უფრო ხშირია ესეთი კულტურა ხო ვიდრე ჩემთან ჩემთან გერმანელები და სკანდინაველების ახო სამხრეთელები ზოგადად უფრო თბილები და უფრო ტრადიციულები არიან ეგრე გავიგე ამერიკელებიდან მე აქაურობას ვერაფერს ვერ ვატყობ იმიტომ რომ საქართველოსთან შედარებით ყველა ცივი მეჩვენება მაგრამ რაც არის ეს არის ანუ ვეგუები რაღაც დონეზე თავიდან ძალიან გაღიმებული და ესეთი დავდიოდი რომ აბა ხალხო გავეცეთ მათ მეზობლები რაღაც და ყველა რა თავის იმაზე თავის საქმეს რო აგوارებენ და garaში რო შედიან მანქანით მერე garaში-დან ისე მანქანით გამოდიან არც ბავშვის გასეირნება არც აი ძაღლის გასეირნება ერთი როცა შეგეძა მეზობელს შეხვდეთ თორე ბავშვის გასეირნებლადაც მანქანით მიდიან playground ანუ არავინ არავის არ მოიკითხავს შენ უკვე 8 წელი აქვს ხარ ხო 8 წელი ჩემგან განსხვავებით მე უკვე 21 წელი აქვს რა მციმხარეში ამერიკა გახდა ის ქვეყანა სადაც ყველაზე დიდი ხანი ვიცხოვრე მაგრამ აი ეს ძაფი საქართველოსთან ვერასდროს და არასდროს არ გამიწყვეტია იმიტომ რომ ზახშირად დავდივარ წელიწადში 3-ჯერ 4-ჯერ აუცილებლად ჩავდივარ საქართველოში მაგრამ აი შენთვის პირველი შოკი რა იყო აი რო ჩამოხვედი ამერიკაში იმიტომ რომ ყველას ქონდა ხო ჩვენ ეს შოკი რაღაც გახვედი გარეთ და რაღაც აი ეს რაღაც გაგვიწება რა იყო შენთვის ეს შოკი
Ai mand ar dascel de America, sunt doar pe așa că Japonia e comară. Japonia și se tici ce de lucru chiar pe imdena de zedmeti. Suda gândesc, mai zedmeti mă sahloba nu fizicura ta adgili, iar mă sahloba imdena de beuria, ai parking, iar ești mancanis parking, mere se dat sueti, da, lifti ta adis, ceadis mancanis, ai adgili, iar fizicura ta amdeni, adam ia nebis. Magazie și magazie cu nu știu cât sunt comici dau cât îi ca caici nu mereu plei zero metodit 20 pledi da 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 penirat conda îmi scoerdit adgili agar o vigatis da penile își ro ai imden a de șoc ei coi gro ai tot crebis scas gausco e ca ma penis ritose picrit argis ubral dararis Când face biaris, arăt astronomiul, ico. America zăte timp, toro nu. Da, America zăte beurit patara bine pia nu. Ce era ce hac ce mi s-a zis nebeliu tehnic, e gheț și zile bai os, ic este tehnic, tliani bine, tau is banatul de samzareul, hoala priene. Da, e ghicot zăte de șoc, toro. Indiana dramdanets ganvitarebuli ქვეყანა, ძირითადად რასაც ხედავთ ხოლმე არის ტოკიო და ტოკიოს გარდა ძალიან დიდი ადგილია, რომელსაც ვერ ხედავთ ხოლმე ძირითადად არც ფილმებში, ჩანს არც ახალ ამბებში და ძალიან განსხვავებულია. Საკმაოდ დიდი ადგილი აქვს მთიანი, რომელსაც ვერ დაასახლებენ, აი ცარიელი ჯუნგლია, ვერც შეხვალ ისეთი ტროპიკული მცენარეებია და სადაც დასახლებულია, იქაც აი გადაჭედილი ფეხსვერ დაადგავ ისე მიზეზის გარეშე. Ანუ ტერიტორიის სივრცის სიმცირეა, ხო, საერთოდ. Და ამერიკაში ეს ხო გრძნობ ფართობ თავს. ამერიკაში ზედმეტად ფართობია. Ხო რა, და თქვენთან შედარებით მისაწვდომი ფასებია ფლორიდაში, იმიტომ რომ ახლა ჩემი ცივი შტატიდან, ვიცი ადამიანები, როდესაც პენსიაზე გადიან, ხშირად ზუსტად თქვენთან ჩამოდიან და ყიდულობენ მან სახლებს და ესე იგი ნოემბრის თვეში წამოვლენ თქვენთან და აპრილის თვეში ისე ბრუნდებიან აქ, იმიტომ რომ ეს ის დროა, როდესაც თქვენთან შედარებით გრილა და სასიამოვნო ამინდია და როდესაც უკვე თქვენთან სიცხეები იწყება, თქვენთან არის ძალიან ზომიერი ზაფხულები და ესე ჩვენ ვეძახით მაგათ snowbirds. Ანუ თოვლის ფრინველებს, ხო? Ანუ როგორც ფრინველები გაფრინდებიან ხოლმე თბილქოლებში, ასეა ზუსტად ეგრეთა. Რო ჩამოვიდი პირველ რიგში, გამიკვირდა რომ მეტი წილი ამერიკის ყო ერთსართულიანი, იმიტომ რომ როგორც კი გასწდები ამ დიდ ქალაქის ცენტრებს, ხო? საერთოდ რაღაც სოფელია, ხო, რაღაც. Მე მგონი ჩვენს რაიონულ ცენტრებში უფრო მაღალი შენობებია, ვიცე ერთსართულიან ამერიკაში. Საკმაოდ სოფლური ერი აქვს, ხო? I am suburban American. ხო, ეგეთი რაღაცაა. Მდრული ანუ კი, კეთილმოწყობილი, კარგად გაკეთებული და მდიდრული და სოფლური, ღობეების არ არსებობა. გამიგვირდა. 18 წლის ასაკში ადამიანს შეიძლება წავიდეს ჯარში. შეიძლება თავი გასწირო ქვეყნისათვის. Შეიძლება შეიძინო იარაღი და ატარო ეს იარაღი. Სავსებით ღიად, თუ გაქვს ამის ნებართვა, თუ არ გაქვს ნებართვა, ატარო დაფარულად, მაგრამ 21 წლის ასაკამდე არ შეგიძლია შეიძინო ალკოჰოლი. Აი ეს ცოტა იყო ჩემთვის შოკი. Ანუ თუ ქვეყნისთვის თავი შეგიძლია გაწირო და ომში იბრძოლო, რატომ არ შეიძლება 21 წლის ასაკამდე ალკოჰოლი შეიძინო? Აი ცოტა იყო შოკი, იყო შემთთვის ასეთი რაღაც შედარებები. Შოკი იყო, მაგრამ ვეთანხმები. ალკოჰოლი იმდენად ასულალებს ადამიანს, რომ 30 წამდეც რო იყოს, უარს არ ვიტყოდი. აკ ქართულ გვინოზეც ამბობ ამას შენ ახლა. აკ ბევრს თუ დავლებ, ხო, ალბათ ახლა იმას ვერ დაიწყებ კონტროლს რამდენად დალიო, მაგრამ ჯობია ეგრე იყოს. Და ახლა რო რეალურად რო გავახილოთ თვალები, ძალიან ბევრი 21 წამდეც ჩაობრო, ჩვენ ახლა რა უნდა იმას, რომ ვიღაცა დიდმა იყიდოს ალკოჰოლი, წავიდნენ სახლში და დალიან. Ფლორიდაში ჩემ ქალაქში ძალიან ბევრი ესეთი ბარები, რომლებიც არ თხოვენ ID-ს. Და ანუ ID ბარათის გარეშე შეგიძლია, იმიტომ რომ მე და ჩემი დაქალი ეხლახანს გავიარე პირველად ამ ბოლო წლების განმავლობაში ბავშვებიანობას, რაც თითქოს მოურჩი, ანუ არც პატარა მყავდა, არც ძიძა არ მოიჩიტნენ ცოტა და გახოთი ესე. Ხო, მეც რა ვიღაცა გოგოობა გამოვიჩინე და გავიარეთ მე და ჩემმა დაქალმა. ბარში იყო ბარები ცარიელი და იყო ბარები აბსოლუტურად სავსე. Რო შეხედავდი ცარიელ ბარებში 1-2 ჩვეულებრივი ანუ დიდი ადამიანი იჯდა და ნიშნ ბარები იყო რაღაცა 18-19 წელს ბავშვებით გამოჭედილი. Ანუ ასაც ვერ იტყვი რომ
მიყვებიან ამ კანონს, ანუ ანუ შენ ფიქრობ, რომ საკმაოდ კორუმპირებულია ამერიკული ბარების მფლობელებიც, იმიტომ რომ მეც ვიცი, აქაც არის ერთეული შემთხვევები, იმდენი ხშირი არა. როდესაც ბარში აღმოაჩინ ადამიანს, ვინც ცალსახად ნაკლები წლისაა, ვიდრე 21 წლის, ხო? მაგრამ აი ეს რომ მასიურად ხდებოდეს, არა, უნდა იცნობდე რა უბრალოდ ადამიანს, რომ შეგიშვან და არ იყო 21 წლის, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი რიდი აქვს კანონის წინაშე. აქ მე იცი რატომ ვფიქრობ, იმიტომ რომ ის ხალხი, ვინც აქ ცხოვრობს, აი ჩვენთან ფერადი მოსახლეობა თითქმის არ არის. მაგრამ აი ქუჩაში რომ გაიარო, შეიძლება თვე იარო ქუჩაში და ფერადკანიან ამერიკელს არ შეხვდე საერთოდ. ერთადერთი უმცირესობა ჩვენთან არის აზიელების, რომლებიც არიან მონგ, არ ვიცი თუ იცი ეს ეროვნება, ტაილანდიდან და ვიეტნამიდან და ლაოსიდან არიან ეს ადამიანები. ვიეტნამის ომის დროს ეხმარებოდნენ ამერიკელ ჯარს, ამერიკულ ჯარს იქ ბრძოლებში და როგორც მადლობის და მადლიერების ნიშნად, როდესაც ეს ომი დამთავრდა, ამერიკელებმა გადმოასახლეს ეს ადამიანები და ალბათ რუკას დახედეს და ნუ აი აქ არავინ არ არის უცხოელი, მოდი აქეთ ჩავასახლოთ და ის ჯუნგლებიდან ის ხალხი ჩაასახლეს აქ ჩვენ სიმხარეში, თორე დანარჩენი არის ყველა გერმანელი, ნორვეგიელი, პოლონელი, აი სკანდინავიელი იმის წარმომადგენლები, ancestry, ანუ შთამომავლები და ამიტომ მე მგონი იქ არის უფრო მეტი პატივისცემა კანონის მიმართ, ხო? თქვენთან მე მგონი იმიტომ რომ არიან კუბელები, ჰაიტიდან ხალხი, პირველი ტაქსისტი ჰაიტიდანაა მე მგონი იქ ფლორიდაში, ხო? ეს ხალხი უფრო ნაკლებად ესეთი კანონმორჩილი. უფრო მეტი ფართი უყვართ ვიდრე მუშაობა, ასე რომ საკმაოდ უსაფრთხოა თქვენს ქალაქში მოძრაობა ბავშვებისთვის, ადამიანებისთვის, თუ როგორ ის საკმაოდ უსაფრთხოა? კი, კრიმინალი საკმაოდ დაბალია პროცენტულობით, მიუხედავად იმისა, რომ აი სამხრეთ ამერიკა უფრო განიხილება ისე, რომ უფრო ნარცის სეიფ არიან, მაინც ჩვენი შტატი საკმაოდ ის არის, მაიამის არ გულისხმობ, მაიამის თუ იქ საერთოდ სხვა რაღაც ხდება, დიდი ქალაქია და უფრო კრიმინალის შედარებით მეტია, ნუ ეგ ლოგიკურია. ჩემ მანქანებს ტეხავენ? მანქანებს? არა, ჩემი მანქანა რა ვიცი, სულ ჩაკეტილი არასოდეს არ მაქვს მანქანას ჯერ. არაფერი არ დამიკარგე. რა, იმიტომ რომ აი სან-ფრანცისკოში რომ ყავნ ეს მეორე სანაპიროა, რა თქმა უნდა, ყოველი 21 წუთის განმავლობაში სან-ფრანცისკოში ერთ მანქანას ტეხავენ, ანუ ესეთი სტატისტიკა. ჩვენთან მანქანებს ტოვებ ღია. სახლის კარებს ტოვებ ღია. არავინ არ შედის, არ მოდის. ძალიან იშვიათად თუ რაღაც ესეთი რაღაც 21 წლის განმავლობაში ერთხელ მოვესტარი პირადად, როდესაც ხნიერი ქალი ქალაქში ცენტრში მიდიოდა და ვიღაც ასე არ მინდა პროფილირება გავაკეთო, მაგრამ ფერადკანიანი, საიდან გამოჩნდა, რომელიც არასდროს არ მინახია, გამოქანდა, ჩანთა გამობლიჯა ხელიდან და გაიქცა. აი ეს ერთხელ მაქვს ნანახი თელი ამ ხნის განმავლობაში ჩემს ქალაქში. სხვა არავითარ დანაშაულს არ ვარ მოსტრებული. ანუ ძალიან ცირე დანაშაულებრივი სტატისტიკა რა აქ. ეს არის და შენთან ალბათ ცოტა უფრო შეიძლება შენ ვერ ხედავ პირადად, მაგრამ ვიცი რომ უბრალოდ სამხრეთულ შტატებში ცოტა სხვანაირი სიტუაციაა. კლადეგრე ჩაუკეტავი სახლებით არ არის აქ რეკომენდირებული, მაგრამ ნუ მე ძალიან ცუდ ჩემოქრი მანქანას არ უკეტავ, მავიწყდება ყოველთვის. და პატარა ელმაში ვცხოვრობ, ანუ პატარა სახლში ვცხოვრობ, აქვე ცხოვრობ ზემდას მანქანა და რაღაცა შეგზავნებ, რომ აქვეა. მაგრამ ზოგადად ანუ მე თვითონ არაფერი არ მინახავს კრიმინალის ჩემი თვალით, რაც განსაკუთრებული არის ამ შტატში, არის მანქანის ავარიების შემთხვევები ძალიან მაღალი, სხვებთან შედარებით, რატო არ ვიცი. განსაკუთრებულია, რატომ? კი, და აი ყოველ კვირაში ერთხელ მაინც ვხედავ ავარიას. დაზღვევა ძვირია მანქანის. საკმაოდ. აი იმდენად რამდენადაც ყველაფერი აქ შედარებით იაფია, ბინები, ცხოვრების დონე ზოგადად იაფში ვითვლებით და ტაქსებს ნაკლებს ვიხდით, მარტო ეს ტაქსს ვიხდით შტატის. არა. ა თქვენ არა გაქვთ საშემოსავლო დეგარა, ხო? აი ჩვენ მარტო ის გვაქვს, რას ვეძახით, ქვეყნის federal tax, ხო? Federal ორი ბეგარა, კი. Federal. ამ საშემოსავლო არ აქვს. ჩვენთან საკმაოდ მაღალი ბეგარებია, მაგრამ ალბათ ამიტომ ცხოვრების დონეც საკმაოდ მაღალი. ანუ სკოლები გვაქვს გადასარევი, უნივერსიტეტები გვაქვს გადასარევი, კრიმინალი თითქმის ნოლი. Ну, ცუდი ამინდი გვაქვს სამაგიეროდ. მაგრამ ალბათ იცი რატო გავჩერდი აქ? ხო, მე სამუშაოს გამო ჩამოვედი აქ, იმიტომ რომ მქონდა კონტრაქტი, მაშინ წვნელი ვიყავი და
უბრალოდ აკაურმა ორგანიზაციამ დამიქირა, მაგრამ პირველ რიგში ის მომეწონა, რომ უბრალოდ გერმანია აქ და მე გერმანია ძალიან მიყვარს, აი ზუსტად იმის გამო, რომ არის ორგანიზირებული ერი, კანონმორჩილი ერი და შეიძლება თამამად და უსაფრთხოდ იმოღვაწეო და იმოძრაო წინ. Magram obrot inglisurat la parakobin ak, toret shegrzne baris, rogorc Germaniashi qopil khar an Shveitsariashi satvats. Eseti shegrzneba da svadashoris Floridashi tkonda tsinadadeba Coco Beach tu itsi Coco. Amigia, mara chem gashorsa. Shen gashorsa. Da nu itsi ra aiseti shegrzneba makhsos, rom benzo gasamartav sadgurze gavachere mankhana Floridashi qopnisats da nu gamovedi mankhanitan da ai savsebitat ვერ ვიგრძენი თავი უსაფრთხოდ. რაღაც ტიპები იდგნენ იქ, რაღაც ეგეთი, ხო იცი, რაღაც ნახევრად რაღაც ჩავარდნილი ჩარულებით. შენ შეგათხედა ალბათ. შეიძლება ის cool, მაგრამ მე იმ მომენტისთვის რაღაცნაირად არ მომეწონა ეს. და თან ისე წერია იქ ბენზო გასამართავ სადგურზე, რომ no loitering, ხო? ანუ loitering ქართულად რა გამოდის? დაეხუტები, ნუ დააბირჟავებ, ხო? ეგარი და იგი მარტო ეგ კი არა, აქ საერთოდ სამი რაღაც წერე ხოლმე, ეგ არ დაეყუდო და დააბეჟავ, არ მოიპარო და არ დააბინძურო, ანუ ესეთი ხორები და ანუ ეს რაზე მეტყველებს. სწორედ აქ ეგ ერთი განსხვავება არის, რა, აი ჩემ ქალაქში და სხვა დაბებში და სხვა ქალაქებში, სოფლებშიც დაახლოებით მსგავსია. არის რაღაცა ულამაზესი, რაღაცა მილიონერი დასახლებები, ჭიკჭიკი რო გესმის აქ, რაღაც ჩიტები მზე, ფოთლების შუაში, ჩამწაშენ ზურგსუკ რაღაც ლამაზი ის არის და უცებ მოსახლეობში შეხვალ და უკვე ჭექა ქუხილი და კატა ძაღლი რო ერთმანეთს დასდევენ და რაღაცა ძალიან ჩავარდნა, ხო? ჩავარდნა ხო მზე რო იქ აღარ ანათებს და რაღაცა კედლებზე, ფანჯრებზე გისოსები. აი ძალიან ეს არის კონტრასტია. ერთი ეგ გრძენი. ეგ მქონდა ეგ განცდა, რომ ბლოკიდან ბლოკში იმდენად განსხვავდება ყველაფერი, რომ თითქოს სხვა პლანეტაზე მოხდი. უცბად რაღაც აქ შეიძლება ტყუები დაფრინავენ, რაღაც ჩაიზუზუნა ტყუი ამ ყურთან. ეგეთი რაღაც, ხო? და ქართველები არიან შენ თან საერთოდ? ერთი ორი. ერთი სამი ოთხი რაც. აი კრევით ოდი ერთი ორი. უფრო კივესზე არის, როგორც გავიგე, ცოტა მეტი მოსახლეობა და თბილისობისთვის იკრიბებია, როგორც ჩანს, არ ვიცი 20 თუ 30 თუ 40-მდე შეიკრიბნენ წინათელს თუ იმის წინათელს. მახსოვს, მახსოვს, ვიცნობ რამოდენიმეს კი. არ დახვედი? არ ვიცოდი, არ ვიცოდი, იმიტომ რომ ამ წელს უნდა, ხო, როგორღაც უნდა შევეკვე, ხო. იგი, არა, აუცილებლად უნდა წახვიდე, მაგრამ მეგობრები, ქართველი მეგობრები, შენი ქართველი მეგობრები, უცხოეთში მცხოვრები ქართველი მეგობრები სად არიან? აი რა გამოცდილება და ურთიერთობა გაქვს ქართველებთან შენ? ანუ აქ აქაურ ქართველებთან, ხა იქ რომ ყავს მეგობრები დარწმუნებული ვარ, მაგრამ აქ ვიქაურები ძირითადად არავინ არ წამოსულან აქეთ. აქაური გავიცანი რამოდენიმე გოგო აქ, უმეტესობას ვიცნობ ინტერნეტით, პირადად ვერა. ერთი მეგობარი გავიცანი აქ თამუნა, იმას ხედავ ხოლმე ხშირად, ერთად ნახულ, ანუ ერთად ვართ ხოლმე, ასე ვთქვათ, hangout მინდოდა მე თქო, მაგრამ ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ არ უნდა უცხოური სიტყვები, მაგრამ ანუ მეგობრებთ ერთი რომელიც ახალი მეგობარი აქ გავიცანი. თამუნა ტამპაშია? თამუნა ტამპაში ცხოვრობს, კი, ნიუ-იორკში ცხოვრობს, მაგრამ დროებით ტამპაშია და ისევ ნანელა მიდის ნიუ-იორკისკენ, ასე რომ თლად ფლორიდელი არ არის. ხშირად ხედავთ ერთმანეთს? აი კვირაში რამდენჯერ ხედავთ ერთმანეთს? ეხლა ამბობ დროს ცოტა ორივე დავკავდით და ვეღარ, მაგრამ მანამდე კვირაში 3-ჯერ 4-ჯერაც იყო ამერიკაში და ეხლა ცოტა გავზარდა. ანუ რაღაც ქართული ვარიანტი რო იყოს, რაღაც თამონ მოდი დღეს ყავა დავლიოთ, რაღაც ეგეთი რაღაც მოსულა. კი, ზუსტად, ანუ ამერიკელი არ არის. ჯვარი წერი, ამერიკელი არ არის, არ დაგეგმა და მოდი ეს ვქნათ შემდეგ კვირის 2 საათზე, ეგ არ არის საჭირო. მიწერს ცალია გამოვა, მომწერს ცალია გავალო. რა კარგია. ხო, შენ ვიცი რომ შენ Amazon-ში მუშაობ, ხო? Amazon-ზე, კი, Amazon-ზე მუშაობ. და თამუნა რას აკეთებს? თამუნა არის კოსმეტოლოგი, ძალიან წარმატებული შემდგარი, ძალიან კარგი მცოდნე, მეც ჩამიტარა ეს თავისი ლამაზი ისინი პროცედურები, გამალამაზი და ძალიან კარგი სპეციალისტია, დიდი კლიენტურა ყავს უმეტესად ნიუ-იორკში. აქ ძალიან ცოტა ხალხია და ეგ ცოტა ხალხი ესეთ ბიზნესებს ძალიან
აზიანებს. მე მგონი მან უფრო ვიეტნამელების ხელშია, ხო? მე მგონი ფრჩხილების ბიზნესი ვიეტნამელების ხელში, მასაჟის ბიზნესი ჩინელების ხელში. Mi-a acționat curat ceva. S-a stumbrat da, business, indoile bisheliși, dar benzo ca să marti s-a dugure bis. Mem vaccin, dragi, trebuie să spună ceva, sunt ratom rat sesia statistici. Tra, are să gheti gamut cum ați schide, ați rom, patel motel. Nu ați gheti. Ești la amas cu lăcenga aici. Aris este tigamut, magram. Nu uiți, e ca ce-mi ta n-aris, e ertii cartul Iojahi, holot. Ai asta, ce am uite, este New York, da? E chimista, finansisti Iojahi, anu, Calbatoni, aris finansisti, Zura, ce mi cargi me cupari, aris e chimi, magram, ai ce-mi da gasa cu irat, შეიძლება წელიწადი adică gavitez da verse uchte tertmanet arată un schorob tertmanetizgan hotit sutis mașorebit. Ძალიან დაძაბული გრაფიკი აქვს ზურას, იმიტომ რომ მუშაობს სხვა ქალაქში 30 მილი აქედან. Ანუ ყოველდღე უხდება ექვსი არული და ნუ მე დაძაბული გრაფიკი და აი ესე შემთხვევით თუ შევხდებით სპორტ კლუბში, ან ისე მაგრამ აი ესე რომ აი მოდი ყავა დავლიოთ და რაღაც უბრალოდ არ გამოდის არანაირად და ხა ბევრი ქართველი რომელიც ჩვენ გვიხურებს ალბათ იფიქრებს აი სადაური ქართველი ხარ შენ. ბატონო მაგრამ აი უბრალოდ მე მგონი ხშირად რთულია ქართველებისთვის ჩვენი თანამემამულეებისათვის იმის გაგება რომ აქა ეს რიტმი ისე გითრევს და იმდენად ჩართული ხარ ცხოვრებაში რომ მართლა ვერ ახერხებ ხშირად ხო შენ კი თუ არ აღმოჩები კი თუ არ აყვები ჩამორჩები და უნდა აყო კიდეც აი ქართული გამოთქმაც არის სადაც ახალი ქაური ქვედი უნდა დაიხურო ეგ არის შენ საქართველოსა უნდა დათმო უბრალოდ თუ აბირჟავე აქ არაფერი არ გამოვა თუ ყავაზე იარე მაშინ ან კაპიტალი უნდა გქონდეს და რაღაც ბიზნეს ვიღაცა უნდა მართავდეს და შენ შენი ცხოვრებით დატკვე თუ არა და ჰასლ ანუ უნდა იმუშაო კარგად რომ დაისვენო კარგად ის დასვენების დრო რა თქმა უნდა ცოტა ასე რომ დასვენების დროსაც აი საქართველოში რომ ცხოვრობდი დასვენების დროს relax ანუ თლიანად ისვენებდი და აქ იმაზე უფრო სტრესი მაქვს რომ აბა სად წავიდე რა მოვასწრო ანუ ის დასვენების დღე კარგად თუ არ გამოიყენე ისე გაფრინდება რომ დარჩები და უსვენებელი გამოდის ესე ეგრეა თან ველოდებით ყველა ვიკენდს ხო და ვიკენდზეც ნუ ახლა ჩემ პროფესიაში ვიკენდი არის ზუსტად ის დრო როდესაც უფრო მეც მუშაობ იმიტომ რომ როდესაც ხალხს დრო აქვს შენ უნდა იყო იმ ხალხთან ხო ხალხებია ჩვენ და ასე მაგრამ კი რაღაც სტრაფი ტემპი აქვს ხო ესეთი სამ ცხოვრებაც სტრაფად გარბის ხო მე მგონი აქ ვიდრე ჩვენთან ეგრე გამოდი კი იმიტომ რომ კვირიდან კვირამდე რაღაცას რო გეგმავ იმდენად სტრაფად შეიძლება ასაკის ბრალიც არის ათს პროსექსში შედიხარ უფრო მეტად აქცე ყურადღებას რასაკეთებ უფრო გეგმავ უფრო ხარისხიანად ხარჯავ ხარისხიანად ხარჯავ დროს და უფრო გეგმავ ამერიკული რაღაცა quality ხო რაღაც ხო კი საქართველოს სამთავრო აქცენტ უყურადღებას ერთი დაქალი მოვიდა და მეორე წავიდა და ძმაკაც მოვიდა და წავიდა და ანუ არც მას აქცენტ უყურადღებას და რომელი საათია აქ ყველაფერი თითქოს განრიგი მაქვს და უნდა მიიყვე ჩემი მოგონილია ჩემთვის ეს განრიგი მაგრამ თუ არ მოიგონებ უბრალოდ უაზრო ა შენც ჩაერთე ხო ამ ცხოვრებაში აი ეს არის რომ ძალაუნებურად ხდები ამ ცხოვრების ნაწილი უბრალოდ იმიტომ რომ სხვა შესაძლებლობა არ არის. If თუ არ ახარ ამ ცხოვრების ნაწილი, ვერ იქნები წარმატებული, ვერ იქნები წარმატებული, ვერ გადაიხდი ქირას ან ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ვერ გადაიხდი ფირას იქნები სუ სხვა საზოგადოებაში და თუ წინსვლა გინდა, შენი ტემპი უნდა აჩქარდეს ისე, რომ შენი ტემპი უსწრებდეს ცხოვრების რიტმს, რომ რაღაცით უფრო წინ იყო ვიდრე დანარჩენი მოსახლეობა, ხო? ესეა, ხო? და სხვათა შორის აქაც ახლა ამერიკა ხო ძალიან დიდია, აი რო თქვა ეს რაღაც რომ ამერიკაში ესეა ძალიან უცნაური და არასწორი იქნება, იმიტომ რომ თითო შტატი, თითო ქალაქსავით არის, ქვეყანასავით არის დედ განსხვავებული ყოველთვის მოსახლეობა და ყოველფერი, მაგრამ აი ჩემი ქალაქის რიტმით ხო ჩემთვის მე სწრაფება, ვითომ სწრაფია, მაგრამ ნიუ-იორკში ორი დღე ვიყავი ჩასული და აი იქაური რო შეადარო აქაურს, აი საერთოდ ბრუკლინი თუ მანჰეტენი ბრუკლინში არ ვიყავი, ნუ პლიაზე ვიყავი მარტო ბრუკლინში, მანჰეტენზე. ისე ჩავატკვირას ვიყავი არაფერი ბიზნეს დღეებში არ ყოფილა, მაგრამ იქაური რიტმი კიდე უფრო აი ორმაგას სწრაფია როგორც აქ და ნიუ-იორკში ხო ხარ ამდენჯერ ნამყოფი და ნამუშევარც იქნება იქაური ტემპი ხო იცი? აი გამრავლე 6-ზე და ეგ არის ტოკიო. ანუ ტოკიოში აღარ მივდივარ, ძალიან მაინტერესებდა, მაგრამ ტოკიოში უნდა ჩახვიდე
tu nervozi ar gak, odinav ragatsa tu ver ari, anu chota stresi gak, chota is gak da dasueneba ginda, Tokioshi daighlebi. Dasuenebistvis ikar mochakhvede, unda tsakhvede Maldivebze da ai chota. Ai ek momivida zustat Maldivebze. Asakiani khalki sadats isvenam, sadats ai klubi ar ari, arts biznes araperi msgavsi ari, ugot ai khmis gamtsemi ro mogenatreba eket adgils natsakhi. Rom qivili daiqo da mere ro chamokhvede adamianebis danakhva giigharo. Kho, da ro gagiqharda samsakhoshi nisla ro ai uprosro dainakhva da ushin shemogelo ro dagiga. Ukan gadakhveva ro shegetslos, ai dabruneba ukan, ra shetsvlite. Arapes, arapes așteptulde, albat. Rășteptulde, să cartul, dar nu rădăcinile. Așteptă o rebaș, ai de modi gata văcuit ruațele sucan, antunda zătitele sucan gata văcuit caseta. Găsos casete, arășen patara caseta. Rugurar maxos, pancari gău. Aha, găsos. Pancari. Agar, agar vii cauți altul nebun. Trebuie maxos, casete, bici da video casete, bici. Vita tare mi-a plăcut, dar upro ai magnet aponis ca să te vezi muzică. Uf, da, nu văd. Cu drăs drășet lui, dar o gata afuio. Tu rămeși. Ca să te gata afuio, ruat lui. Ruat lui tot au upro, ai ati cel rău. Ai hut metit gata afuio. Școala da am tauret, să cartulăși. Da, da am tauret școala. Upro met cursebs gavivlidi, ai iseț, ragața concretul, să kit xeru ahoiți, ai edit cursebs, să ureta u gărge. Mă uit de dacă îți avei, să ură dau cărți. No worries. Ho, egeți cursebs ca biblidi, da, au trebuit și eu vinahau de diplomeps, imitorul, mag diplom, pentru că admut, ar gândi, ac, zalian, argi, didi pasi, zagmot. Ac, ac, egeți patare cursebs ca ulat, zalian, zuribes, sa cartoșca. Vreau să certificire web să imem scuze. Ei, am romeli diplomic, am certificate genatrepa. Ragațebi, zâmi da vizită odată, să cartoși, vizită regeti curse, vizită ambeuria, ragaț tuiania, ești tuiani, ori tuian, sam tuiani. Da, egeti ragațebi, smutiri. Ac și egeti le-au brăut an druargax, an ubrălut zviricaris, ho? An zviriac, e da ziritat, ma ca sara peria la finanțat, și înzacutari, gibis garda. Da, egeti sam tuian, ori tuian, curse, vizită arți endobian, ac haur, simitor, zâmbeuri, ma tuarda, mama zahul. Așa, dar tu nebuli vor profesii tar mușau. Păi la Amazon și mușau, pe iho și ani arceoani, ho? Și ani zirita de sa mușau Amazon și rașim cu mare obs. Cliente pe tân sau obro, dar idu epsa ți armo, tu rasa că... Zirita de tesi sam sa hori ar mie gutneba customer service, armo, mă hori bătan urtertoba, e-mail-e bida zare biari rasa ți bireb, trezgan nu bășe, tu gam pridolebs Amazon, gam pridolebs acrame problema, gure gau în cuen, da, tu îmi credi o lăpsa cu problema, e ducă să fă ușualul customer service să se zahăt. Ce am să cumesc cu ea, nu seller support. Găsi su în app, tu și ele pe tagi recon, învățam. Te pacheti aguia ne pșem tanda. Arex, hosta mea. Ah, ok. Ești saci. Da, hobby te ești saci, tot am eti max, anam, da, vizit. Cool. Anu, mocton și ni s-am ușau. Magra, mesi s-ar aris, rați შენ razet შენ natrop, ho, aris ragaț schwa, romlis mihțeva, ce închintă. Didat ar seme patrios așa pentru că ar aperi ar mici te pierd gândul. Acru dau am tăuri universitate vii avios da ruat zlis sau da schrat zlis. Da, pentru că trebuie să te aduci an. Ce urmează? Departis. Ce niște specialuri are? Canatele bis
მხრივ. ჩემი სპეციალობა არის fashion marketing და management-ი. Oare magaria? Კი, ჩემი დიპლომით რა თქმა უნდა ჯერ არ მუშაობ, მაგრამ Amazon-ზე არის ძალიან დიდი department advertisement, ანუ მეკონი შენ Manhattan-ზე უნდა მუშაობ. You have a wrong location. Da, ai echlat vucure, pravat, și mă tauze pe micând de marketing, este concret, da, tundat upro level down, roi, o să nu. Tavaria marketing is an management is sfera și muhte, arveze, pirueli, sape hudan, su David, o, o, la creiți obsta, ai nepretenzia, nu, ti disiam. Magram, Amazonia, zang, argeat, ghirogan, vitarde, dați neurebas, თითქმის გარანტირებულია თუ არ წახვედის სამსახურიდან ან არ გაგაგდეს დაგაწინაურებენ. ასე რომ მომწონს იმ მხრივ რომ ძალიან დიდი გზა მაქვს რომ წინ წავიდე, არ მომწონს იმიტომ რომ პირველ საფეხურზე ვარ. Amazon-ში ახლა გადახდაზე არ შეგეკითხებ, მაგრამ არის გარკვეული benefits, anu paketi aris, kho dazghvevis natsils kixtian albat, kho garkveuli tsakhalisebebi aris, kho makhvrib Amazon-s, imetro vitsro Starbucks, Amazon-s, as didi korporatsiebi, sheileba dit puls arixtidnen, magram samagierot ak zalyan kargi sotsialuri paketebi, kho, da rodesats შვილები ყავს ადამიანს, დაზღვევა საკმაოდ ძვირია ამერიკაში, იმიტომ რომ ჩემიდან გეტყვი, ჩვენ კერძოდ ვიხდით ჩვენ დაზღვევას და ნუ რაც ობამას პრეზიდენტობის შემდეგ გაასამაგდა და გაოთხმაგდა დაზღვევის ხარჯები. საინტერესოა. კი, კი, და თქვენთან ცოტა იმის გამო რომ დიდ კორპორაციაში მუშაობ, ალბათ დიდი ის არის მხარდაჭერა, ხო, მაგხრივ. კი. Amazon-ს ძალიან კარგი გადახდასაც არ უჩივით, იმიტომ რომ იმიდან იქიდან გამომდინარე, რომ პირველ საფეხურზე ვარ, მაინც საშუალო შემოსავალზე მაღალს იხდიან. ანუ საშუალო შემოსავლის მაქსიმუმს იხდიან ყოველ ერთ წელიწადში ხელფასი იმატებენ. Imateps, da, și se poate să dați nobis, așa cum tot așa, cum am dat imateps, da, zgroba cu zalian beuri, da, zalian argi, da, ca să o zda, cu tot la sfârșit, tu ești de dana cens, od cum zda, ad procent sparos, Amazon. Da, titom pachetit, zalian argia, mero, zirita dat verbul cu amicom, că trebuie să epșta, au care echim tanival, mere felul de pipil, să vă rasmi. Da, ce geobit, non-olim undis, anuară pe sarvihti, როგორც ჩანს, კარგი რაღაც ყოფილა. კი, კარგი რაღაცა. და სიცოცხლის დაზღვევა, ძაღლის დაზღვევა, ტელეფონის დაზღვევა, ყველაფრის დაზღვევა. ყველაფერს ყველაფერი აქვს, რა მაგარია. კი, ყველაფერი აქვს და იმდენად მთლიანად იხდიან ყველაფერს, რაღაცა 60%-ს და რაღაც 10%-ს ვიხდი მე და გუშინ გადავხედე სხვადასხვა რაღაცების დაზღვევებს და $4 გამომივიდა კვირაში ყველა დაზღვევა ერთმანეთ არ შევაჭამე. Ну ჯამთელობის დაზღვევა გამოკლებული. ანუ ეს სამი ადამიანი, ხო, მე და იმიტომ რომ შენ და შენი შვილები, ხო? ჩემი შვილები მამის სამსახურიდან და აი შედარებისთვის გეტყვი უბრალოდ, ვინაიდან ჩვენ კერძო ბიზნესის ფლობელები ვართ მე და ჩემი მეუღლე. ჩვენი დაზღვევა, რომ ვიდრე ობამა მოვიდოდა პრეზიდენტად, ვიდრე ეს universal health care იყო თემა, მაშინ იყო რაღაც მახსოვს სადღაც $700 თვეში. Chuan Samze. Kide $12,000 deductible. Anu tvit monatsileoba iqo 12000 adamianze. Anu kerzo shemtkhovashi ekhla mero ragatsis operatsia damchirdebodas tvkat. Tvkat ragats bmanatslavi. Pirvel 12000 vixti chuan. Danarchens ukve ixtis dasqva. Plus qoveltvirat iqo $700, kho? Rodesats Obama movida prezidentat da qovel tsels gazvirda. ობამას წასვლის მომენტში ჩვენი დაზღვევა იყო $1,800, იგივე პირობები. ანუ ის რაც შენ გაქვს, არის ძალიან დიდი და კარგი რამ, რასაც ჩენი კორპორაცია გაძლევს. ანუ დასაფასებელია. ერთი მხრივ, როდესაც კერძო ბიზნესში ხარ, ну, ბუნებრივად კერძო ბიზნესში მეტი საშუალება გაქვს რომ გააკეთო მეტი ფული, მაგრამ მეორე მხრივ ხარჯებიც გაქვს სასწაული. ჩემი სიცოცხლის დაზღვევა მაგალითად თვეში $500-ია. სიცოცხლის დაზღვევა მაქვს დაახლოებით $4. ანუ ეს არის სხვაობები, ხო, ამერიკაში? ანუ შესაძლებლობები არის კოლოსალური. შეგიძლია მიაღწიო ძალიან ბევრს, მაგრამ ხშირად გარე სამყარო ვერ ხვდება იმას, რომ რამდენად მეტი ხარჯი გაქვს. და მე როდესაც კლიენტებთან მუშაობ, კლიენტი რაზე ფიქრობს? მაგრამ შენ ხომ ამდენი პროცენტი საკომისიო გაქვს და ამდენი ფულს აკეთებ.
მაგრამ მეორე მხრივ იმ მოსახლეობამ არ იცის რომ რამხელად ხარჯები გვაქვს, როდესაც კომპანიას მართავს, საკუთარი ბიზნესი გაქვს და ასე შემდეგ. Ასე რომ მართლა დასაფასებელია რასაც Amazon-ი აკეთებს და ეს დიდი კომპანია ოჩა. Ე, ხო, უფრო დავაფასე მე მაგ ხათანხები წარმოა, იმაგის ალბათ ვერ მეოთხეც ვიფიქრებდი სიცოცხლეს და იმ ჯანმრთელობის. Წინა არიან ადამიანები, რომლებიც უბრალოდ არაჩვენებენ შემოსავალს, ხო? Და რაღაც სახელმწიფო პროგრამებს იყენებენ იმისათვის, რომ ნაკლები იხატონ. არის ესეც ამერიკაში, არის დიდი welfare, არ ვიცი ქართულად რა არის, არის სახელმწიფო პროგრამები. ხო, ვერ გადათარგმნი. Და ხშირად ძალიან დაუმსახურებლად ადამიანები ღებულობენ ამ დახმარებას, აი მე იმის გამო რომ უძრავ ქონებაში ვარ, მე ხშირად ხედავ რომ ქირასაც კი უფდი სახელმწიფო ზოგ ადამიანს და ესეთი დგმურები მე ხანდახან ყავს. Და ვფიქრობ, რატომ ჯანმრთელი ადამიანი არ გინდა მუშაობა რა? რატო არ მუშაობ? ო, მე რაღაც პოსტტრავმატული რაღაც განცდა მაქვს და ვერ ვიმუშავებ და ფსიქოლოგიურად არ შემიძლია და ზიანს აქვს და თელდღე ტელევიზორს უყურებ. Და ესეთი რაღაცაც არის და ამიტომ იცი რა, ამერიკაში თუ არ მიაღწევ, ან თუ ვერ მიაღწევ რამეს, მხოლოდ შენი ბრალია, ხო? აი, არ ვიცი, მე ესე ვფიქრობ. იმიტომ რომ ეს არის მართლა შესაძლებლობების ქვეყანა. კი, მართალია. ამ ქვეყანასაც და იაპონიაზეც მაგას ამბობდი, თუ ხარ ქუჩაში, ესე იგი გინდა იყო ქუჩაში, თორე აი საქართველოში ხო არის ესე რომ ვერ მოახერხებ წვალობ და ვერ ახერხებ და ქუჩაში რჩები. აქ იგი რაღაც არ არსებობს ფაქტობრივად. თუ ქუჩაში ხარ, ესე იგი შენი გადაწყვეტილებით ხარ. იგი შენ ესე გინდოდა. კი. საქართველო რას ნიშნავს შენში? დღეს. საქართველო. არ განელებულა, როგორც წამოვედი და გული და სული დამრჩა იქ, დღესაც ეგრე ვარ და თითქოს მაკლია ყოველთვის რაღაც, როგორც არ უნდა კარგ რაღაცებს მივახციო, ეს კარიერაში უბრალოდ რომ დაგიბაკუნებს ხელს, ეგ კარგია, ბავშვების ბედნიერება კარგია, ახალი ცხოვრება, რაღაცა კომფორტი კარგია, მაგრამ რაღაც ყოველთვის გაკრე და გენატრება, მაგას ვერ მივსებ და აი დანაკლისი ყოველთვის მაგ და არ ვიცი, ოდეს მე გაივლის თუ არა. იმას არ ფიქრობ, რომ აქ ვაპირებ სიკვდილს, თითქოს გვარივით, ანუ რაღაცას, აი ცხოვრებისეულ რაღაცებში რომ მივდივარ, მივყვები დინებას, რომ ახსენდება საიდან წამოვედი და ვინ ვარ, უკვე თითქოს ბრუნდები ჩემ საკუთარ თავში. ანუ რო არ დავკარგო ჩემი მეობა, არ გავხდე მთლიანად ამერიკელი და ძალიან დიდ ამის ნიშნავს. ძალას მაძლევს იმედია ჩემი, ცუდად რო არ მახსენდება და მიხარია, კარგად რო არ მახსენდება და ცუდად ხდის და ესე ბალანსი. საქართველო დაგიელვებს თავში რამოდენიმე. მე ხშირად ვიჭერ ჩემ თავს აზრზე, რომ აი ახლა საქართველოზე ვფიქრობ უცბად. მე ისე მიდიხარ, აგრძელებ ამ ამერიკულ ცხოვრებას, ჩართულობას რაღაც და მე ისევ რაღაცა გაგიელვებს თავში. შენს მოგდის ესეთი რაღაცა? კი, ანუ დღე არ გავა გამორიცხული, დღე გავიდეს ის, რომ ჯერ ისედაც ძალიან ხშირად ვაპარაკები ჩემებს ტელეფონით და გამორიცხული, ანუ რომ საქართველო რო გამახსენეს, ერთზე აღარ არის ლაპარაკი ერთხელ გახსენებაზე რამდენჯერმე და გეგმაშიც ხედავ, რომ თუ პატარა გეგმებს გეგმავ, აქ გეგმავ, თუ დიდ რაღაცა დიდი დროის შემდეგ გეგმავ რაღაცას, წარმოდგენაში მაინც საქართველო. რო დავფიქრები ხომ და მიუყვები მაგ ფიქს, ანუ როგორ ვაპირებ ბავშვები აქ არიან, ანუ მარტო ეს მანდმივარ მენს, ადმივარ, ეხა აი რას ფიქრობ, ეხა მე და შენ გვაქვს ერთი დიდი თავსატეხი, ხო? რაც შეეხება ჩვენ შვილებს, იმიტომ რომ ნუ ჩვენი შვილები ამერიკელები არიან, მოდით სიმართლეს თვალებში შევხედოთ. ხშირად მომისმენია კრიტიკა, ალბათ შენც მოგისმენია კრიტიკა საქართველოსში და საქართველოდან, რატო არასწავლი შვილებს ქართულს, თუმცა ჩვენ ვცდილობთ ამის კეთებას, დარწმუნებული ვარ, შვილებს ელაპარაკები ქართულად. Ну, რაც შეიძლება აკეთებ, ხო, მაგრამ გარემოცვა. იმიტომ რომ მე მახსოვს ჩემი სალომე, როდესაც პატარა იყო, შენი შვილების ხელა 3-4 ენაზე ლაპარაკობდა ერთდროულად. ანუ გერმანულიც იცოდა, ქართულიც იცოდა, ყველაფერი, მაგრამ როგორც კი სკოლაში წავიდა, ძალიან შეიცვალა სიტუაცია და ახლა უკვე ქარბატონი მაკა ყავს, ქართულის მასწავლებელი, რომელიც ონლაინ ქართულ გაკვეთილებს უტარებს, ძალიან გამაყოფილი ვარ. მაგრამ, ну, სიმართლე ის არის, რომ არ ვიცი ახლა რამდენად მოინდომებს სალომე იცხოვროს საქართველოში. აი და ეს ცოტა გულს ტკენს ერთი მხრივ, მაგრამ მეორე მხრივ მინდა რომ გავიგო ის რომ ჩემი ქალიშვილი აქ დაბადებულია, ეს ამერიკელი გოგონა, რომელსაც შეიძლება ქართული სული აქვს. გულდასაწყვეტია ჩემთვის, რომ აი
სანამ წამოვიდოდი აქ ფიქრობდი რომ აუ ქართულს ვასწავლებ ბავშვებს და ასე ვიზო ისე ვიზო ვერაფერს ვერ იცოდი ჩემ მეუღლე ამერიკელი ჯახანა იყო ანუ ცოცხალია უბრალოდ ერთად აღარ ვარ რახან ამერიკელია ანუ ლაპარაკობთ ინგლისურად ბავშვები რომ წამოიზარდნენ და ეხა ცალ-ცალკე ვარ ვიფიქრე რომ აუ мама рахан сахში აღარ იქნება ქართულად ველაპარაკები თქო და ამ ბავშვებმა რომ შემხედეს ეს თვალებით უაი რა გინდა რომ უთხრა ანუ რამდენჯერ გაუმეორებ რომ ასწავლი მე მე უფროსმა ისიც ისწავლა რომ ქართული არ მესმის ინგლისურად მითხარიო ხო და კი ვtildeო რაღაც ისე რომ ჩადიხარ საქართველოში ბებია ბაბუა ნათესავები ისწავლეს იმათმაც ინგლისური კი იმათ ხო არა იმათმა ინგლისური ისწავლეს მაგრამ ბავშვებმა ქართული არა ხო და ანუ შეიძლება მე და შენ ეს პრობლემა ვერასდროს ვერ გათავწუდოთ. ანუ ერთი მხრივ მეც მივდივარ იმ აზრამდე რომ ნუ ეს არის ცხოვრება და ახლა მოდი გადავამრავლოთ ქართულ ემიგრაციაზე ეს საკითხი. და მე უბრალოდ ქართულ ოჯახებს ვიცნობ, სადაც დედაც, მამაც ქართველები არიან და მაინც ვერ ახერხებენ რომ შვილები მთლიანად ქართულ რელსებზე და თვითშეგნებაზე დააყენონ, ხო? ეგ სკოლის ბრალია, იმიტომ ხა დაწყებით კლასებში კიდე იმდენად არა ის ბავშვი ხო ისედაც ცდილობს რომ აყვას ყველაფერს, მაგრამ მე უკვე თინეიჯერების ასაკში როცა ავტორიტეტი უფრო თავისი თანაკლასელი ხდება და იმათი აზრები უფრო აინტერესებს ვიდრე მშობელი, უფრო ისედაც ეს ვიციე შენ ეგ მოგწონს რაღაცა ქართულობა გავიგე, მაგრამ მე ხა ამ სივრცეში ვარ და მე ეს მიზიდავს და ნუ მეჭიდავები ეგეთი რაღაც გამოდის. ჩემი გოლი ერთადერთი ისაა რომ ქართული ისწავლონ რომ საქართველოს ჩავალ კონტაქტი შეძლონ. რა თქმა უნდა არ დაუკარგავ რაღაც ტრადიციებს, ჩვენებურ რაღაცებს, საქართველოს ახშიათ ველაპარაკები, იმდენად ქართულს ვერ ვასწავლი, რამდენადაც ინგლისურად ველაპარაკები საქართველოს. ეგ უფრო მარტივია, ესმით, ფიზიკურად ესმით. და ისე ძალიან კარგი აზრი მომივიდა ხა შე რო ახსენე ქართული ონლაინ მასწავლებელი იქნებ მეც ვიპოვა ვიღაც. კი, კი, კი. საერთოდ გამონახოთ. ჩვენი მასწავლებელი ხოთაშორის ქართველი ქალბატონია, რომელიც ცხოვრობს შიკაგოში. მაგრამ ამჟამად საქართველოსია და აი საქართველოსანაც კი უდარებს ნუ ჯერჯერობით კვირაში ერთხელ ორჯერ ვახერხებთ რომ ონლაინ გაკვეთილები ჩავატაროთ და იცი როგორ ეხმარება მე სალომეს როდესაც საქართველოსში ვსტუმრობთ უცბად დაიჭერს ხოლმე ქართულ მეტყველებას და ენას იმიტომ რომ რაღაც ბაზა უკვე არის ხო ანუ ეს ხო ბავშვობიდან აქვს სალომეს ჩადებული კი დაავიწყდა ის ქართული რაც იცოდა 5 წლამდე მაგრამ მაინც რაღაცნაირად გენეტიკურადაც ხო დევს ეს ყველაფერი. კოდი ხო აქვს ჩვენ შვილებს ეს ქართული და როდესაც გარემოში არიან იქ ქართულ გარემოში უცბად იმას იწყებს მე საუბარს რა. თან ბავშვები ძალიან მარტივად ახერხებენ მაგას უფროსებს უჭერთ, მაგრამ ისედაც აი 10 წელი რო იწავლო ამ საქართველოში ინგლისური ისე ვერ დაუმუღამი, როგორც 1 წელი რო ჩამოხვიდე ამერიკაში. ეს გარემო ეგრევე გადლებს იმ სულს, რასაც ეძებ მაგ ენაში და საქართველოში აი ჩემ პატარები რო წავიყვანე 2 წლის წინ, ბებო მიმდან იქნა, რომ ბოლოს რაღაცა ქართული იმებიც ჭამე, მოდი და რაღაც მარტივად ხამობდნენ. მაგრამ ეხლა აქ უკვე ვეღარ სხვათაშორის ეგეთ მარტივ რაღაცებს მოდი ჭამე რასაკეთებ და მსგავსი ისინი ესმით და აქ მე თვითონ ბუნებრივად ხმარობ ვიყენებ მაგ სიტყვებს მაგრამ აი წინადადებები და გრძელი რაღაცეები უკვე აღარ გამოდის აჰა ანუ სალომე იქამდე მივიყვანე რომ წერა იცის ასოები იცის ყველა ასო რო უთხრა აი დამიწერე ეს დაწერს წიგნებს არ წაიგითხავს მაგრამ იცის მთელი ჩვენი ანბანი და წერა კითხვა იცის ქართულად. ნელა, მაგრამ წაიკითხავს. ანუ ფიქრობ რომ ეს ძალიან კარგი მიღწევა რა, იმიტომ რომ და მე ცოტა რომ წამოიზრდება, ფიქრობ 1-3-4 თვით ზაფხულობით გავუშვა იქ საქართველოში და იქ იყოს. რომ აი ეს ურთიერთობა კონდეს, ხო, ქართული ურთიერთობა. და შეუყვარდება კიდეც და დარწმუნებული ვარ აქ დაბადებულ და აქ ჰაურ ქართველ ამერიკელ ბავშვებს ძალიან ეყარებათ საქართველო, იმიტომ რომ აქაურებისთვის ხო ეს აქაური სტილია ნორმა, მაგრამ იქ რო ჩადიან იმდენად მეტ ყურადღებას იღებენ ძველი მეგობრებისგან, ნათესავებისგან, რომ არ დაავიწყდება და არ მგონიათ სიგულით წამოვიდნენ საქართველოდან. მე მგონი მაგას დაინახავენ ჩვენები. საქართველოში როდესაც ჩადიხარ, როდის იყავი უკანასკნელად საქართველოში? აი რო ჩადიხარ საქართველოში, იქ რა ხდება? აი რა გაღიზიანებს და ნუ ხა რა გიხარია მე ვიცი, ხა შენი ხალხი, შენი ქვეყანა, შენი ჰაერი, შენი დედამიწა, ყველაფერი შენია, მაგრამ აი რა გაღიზიანებს ყველაზე მეტად, როდესაც საქართველოში ხარ? შეიძლება არც არაფერი არ გაღიზიანებს, მაგრამ ვიცი რომ ალბათ
არის მომენტები. Კი, მაღაზიანებს, აი უფრო პროფესიონალიზმი რაღაც დაწესებულებებში, მომსახურება ძალიან დაბალ დონეს, გამაკვირვა კარგმა მომსახურებამ გარკვეულ რესტორნებში, მაგრამ მაღაზიებშიც ნორმალურ მომსახურება, ბანკებშიც რაღაც, მაგრამ აი ძირითადად რაც მახსოვს მაღაზიანებს, აი გარი თბილისში, უფრო თბილისში, აი ქუჩაში ხალხი ცოტა უხეშია. მიუხედავად იმისა, რომ თლიანობაში ქართველები ძალიან თბილები არიან, ეგ უფრო თითქოს შინაურობაში არიან თბილები, აქ შინაურობა არ იციან. Და საქართველოში ვიცით შინაური და გარეული. გარეულთან საკმაოდ უხეში ხალხია, უფრო თბილისში, თბილის როგორც დაცდები ეგრევე სხვა სიყვარული და სხვა სიტყვაიცე. მაგრამ თბილისში აი ქუჩაში მომავალი ხალხი საკმაოდ უხეშია, ზოგი ძალიან კაქტოდ. მიგეჯახება, მოგეჯახება და აქ პირიქით ქუჩაში უფრო თბილად ხვდებიან ერთმანეთს ვუღიმით, გამარჯობას ვანებთ, როგორ ახარ, თუ დაგეჯახა ვიღაცა ორივე არ აქვს მშობა, ვინმის დაეჯახა ერთმანეთს და ხო კარგად ხარ და აბა დექი და რაღაც ბოდიში. ეგ საქართველოში პირიქით, მაგრამ აქ სულ ეს არის ამათი სიტყვა და სიყვარული ქუჩაში. მაგრამ ზედაპირულია, ხო? ხო, ეს ზედაპირული არა აქვს. კი. ხო და აი ეგეც რო ვისწავლოთ ქართველებმა უცხოსაც უწესი რად მოაქცეთ? როდესაც საქართველოში ჩადიხარ, შენ თავს ატყობ, რომ შენ სხვანაირი ხარ უკვე? აი მაგალითად თუნდაც იმიტომ, რომ უფრო ხშირად იცინი იღიმი. მე შევატყე ჩემ თავს, რომ ხანდახან ხალხს ცოტა არაადეკვატური რეაქცია აქვს ჩვენზე, მეტად ღიმილზე და თავაზიანობაზე. დარწმუნებული ვარ, შენც ქონდა ესეთი გამოცდილებები, ხო? კი, ჯერ ის ცოტა მაკომპლექსებს, რომ აქ აღარ ვარ მიჩეული თვალებში ყურებას, ქუჩაში თვალებში არ გიყურებ. ხო, აი რატომ აქ ხო არის ესეთი რაღაც, ხო? ადამიანს 2 წამზე მეტი არ შეიძლება შეხედო თვალიდან თვალში, იმიტომ რომ ეს უკვე მიღებულია როგორც უხეში, ძალიან very private whatever. ხო, რაღაც ეგეთი რაღაც არის. საქართველოში ჩვენ ვიცით თვალებში ყურება. კი, აი ქუჩაში ადამიანს რომ შემოხვდეს თვალებში, თუ ყურე ისიც გიყურებს და სანამ არ ჩაცევი ფაქტობრივად დაშტედებ და რა საჭირო არ ვიცი, მაგრამ ნუ ახლა ნერვები მეშლება თქო, ახლა ვერ ვიტყვი მაგიდან მოვედი მეც და ვიცი რომ ეგრეა. და ვიცი რომ ცუდად არ გულისხმობს უმეტესობა, მაგრამ მეორის მხრივ მე ცოტა თვითკომპლექსები მაგაზე რომ ანუ რატომ იყურებ, მაგრამ მეორის მხრივ რაღაც მხრივ იმასაც უგრძნობ, რომ უფრო ცოცხალი, იმიტომ რომ მომჩნევენ. ხანდახან აქ რო ქუჩაში მოძრაობ, ვერ ხვდები რომ აქ ავარ, იმიტომ რომ წარმოიდგინე მთელი ცხოვრება ყოველთვის გაიგნორებს. ანუ ერთი მხრივ მოგწონს, რომ ადამიანი აღიქვავს შენს არსებობას, აი ესეთი სიგნალით, ხო? ვიღაცა გიყურებს, ვიღაცამ შეგამჩნია. მაგრამ მეორე მხრივ შეიძლება გაღიზიანებს. აი წარმოიდგინე, ტამპაში ჩაიწვი ახლა ლამაზად, გამოეწვე, მეიკაპი გაიკეთე, ყველაფერი, გახვედი ქუჩაში, ტამპაში კაცშვილმა არ შემოქმედა. გახვედი საქართველოში, ცოტა ესეთი ნუ ცოტა სხვა შეგრძნებაა, ხო? და შუალედი სად არის? ანუ ერთი ექსტრემიდან მეორე ექსტრემზე, ხო? თან ალბათ საქართველოში ვინმე თუ დაგაცხერდა თვალებში, ალბათ შენ თავაზიანად გაიღიმებ და ეს უფრო მეტი გამომწვევია ვიდრე სტანდარტულ სიტუაციაში, ხო? არასტორად მიიღება სიგნალი. ანუ შენთვის ეს თავაზიანობა, მათთვის ეს შეიძლება თანხმობა რაღაცაზე, რომ there is a step further. ხო, მართალია, ანუ ამერიკაში გაღიმება ის არის თავაზიანობა, საქართველოში რაღაცას ითხოვ თითქოს, ან თანახმა რაღაცაზე, ანუ კი, არის ეგეთი. ანუ სიგნალების კონფლიქტი გვაქვს, ხო, ერთმანეთთან ურთიერთობის. კი და ეგეც ტრადიციული ხა დიდი საშინება მაგაში არ არის, მაგრამ ძალიან ბევრ უცხოს უთქვია, რომ საქართველოში ან კარგად გრძნობენ თავს, ან ცუდად. ანუ თავის თავიდან გამომდინარე, ზოგი გრძნობს, რომ იმდენად კარგი ვარ, რომ იყურებენ და სიამოვნენ. ზოგი გრძნობს, რატომ მომაშტერდნენ, რა უხეშები არიან, ანუ მაგ მხრივ. ეგ ტრადიციული არ ხარ, მაგითი ქვეყანა არ დაინგრევა. უყუროთ და ვაშტედეთ ერთმანეთს, თავარიათ ესეათ მოიქცეთ ერთმანეთს. კი, და აი როდესაც საქართველოში ხარ, არის ის წერტილი, როდესაც თქვათ, ну, სამი კვირა ხარ, ოთხი კვირა ხარ, რაღაც და რაღაც წერტილი არის, როდესაც ამბობ, რომ დავიღალე და დაბრუნება მითა ამერიკაში. რაღაც გენატრება ამერიკის? მენატრება ამერიკის ის, რომ თითქოს
თითქოს სტუმრად აღარ ვარ, იქ რო ჩავდივარ და სტუმრად გრძნობ უკვე თავს, იმიტომ რომ დიდი დრო გავიდა და რაღაც რამ პატარა გეუბნებიან ახლა შენ შვილო ამერიკაში ხوار გონია თავი, ახლა ამერიკაში ეგრეა აქ ესეა. რაღაცას უხსნი და ძალიან ჩაოლებრივ ლოგიკურ რაღაცას უხსნი და ისინი გეუბნებიან ცა შვილო, ეს აქ ესეა რა საქართველოა. ხა ძირითადად რაღაცას რო იყიდ და გაფუჭებული რო აღმოგაჩება და უკან არ დაიბრუნებენ. რას ეგეთ ეგეთ ხა გაგიჟდი. და შეესად გონია თავი. ამერიკაში არა ხარ, საქართველოს ეგეთები არ ხარ. Ну, ხშირად ისე გვექცევიან თითქოს ჩვენ არაფერი არ გვესმის, ხო, იქაურის. ხო. მაგრამ ხო, მაგრამ მეორე სიმხრივ, აი საქართველოს ისეთებიც მესმის ხოლმე. ალბათ როცა არის საქართველოს ამერიკაში რა სიტუაცია, ისეთიც ისმის ხოლმე, რომ აი საქართველოს დაღუპული ქვეყანაა და სოფელი და რაღაცა. როცა არიცი, ეგეთ რაღაც არ უნდა თქვა. მე ვიცი რომ შენ საქართველოს ძალიან გიყვარს. აი რაღაცის შეცვლა რომ შეგეძლო საქართველოსში. აი ნუ უბრალოდ რომ იყო ისეთ პოზიციაზე რომ შეგეძლოს ჩოლებრივ რიგით ქართველს რაღაცა უსურვო. ან ისურვო როგორი იყოს საქართველოს, რას ისურვებთ? ალბათ იმას რომ საკუთარ თავის მუშაობა დაიწყონ, იმიტომ რომ ისეთი შორიდან ისეთი შეგრძნება მოკრო ყოლას ხვის შეცვლას ცდილობს, ყოლას ხვაზე ლაპარაკობს და რაღაც არის რომ ვერ აღწევენ ცხოვრებაში აბრალებენ რაღაცა circumstances, ანუ მთავრობა დაღუპულია, მთავრობა ისეთია, ქვეყანა ისეთია, ხალხი ასეთია, შეეშვი მაგ ყველაფერს, შე როგორიც ხარ, ისე უნდა მოიქცე და შენ თავს თუ დააძალებ და რაღაცით უკეთესობისკენ წახვალ, იქნებ შენმა მეზობელმაც ქნას, იქნება შენმა ბიძაშვილმაც იგივე ქნას. როგორც ჩანს ვიღაცებმა ქნეს უკვე, იმიტომ რომ ბევრი რაღაც მიაღწია, მაგრამ ის საზოგადოება, რომელიც სხვას განიკითხავს და ამბობს, რომ აი რაღაცა ბიძაშვილი არ მყავს სადღაცას რომ მიმიღონ, მან წერტილი არის მება, შეიძლება 10-დან გითხრან უარი და მე გაჩერდე აღარც ეძიო და ეძებოდა იბრძოლა, მაგრამ მე-11-ამ შეიძლება თანხმობა გითხრას, მაგრამ თუ არცადე არაფერი არ მოცას, რომ მე გეთანხმები. მუშაობა საქართველოსში ცოტა ნაკლები იყო. ხა ამ თაობაში უფრო ხედავ, რომ საკუთარ თავზე კონცენტრირებულები არიან, ვიდრე სხვა სხვა საქმის განხილვაზე, ასე ვთქვათ, და ეგ კარგია. შენ რას ფიქრობ, აი ქართველები ჩვენ ნუ როგორც ერი მოგეხსენება, მივისწრაფით უფრო ევროპისკენ, ხო, როგორც ერი. მაგრამ ჩვენი ყოფით, ჩვენი ისტორიით გზაჯვარედინზე ვართ, ხომ? და ნუ საქართველოსთვის აი ეს გზაჯვარედინი ყოველთვის რთული რაღაცაა, ხო? იმიტომ რომ ერთი მხრივ გვინდა ვგავდეთ ევროპას და ამერიკას განვითარებით, მაგრამ მეორე მხრივ ხვდებით, რომ თლათ ის კულტურა ხშირად მიუღებელია ბევრ ასპექტში ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში, ხო? აი, რაც ჩვეულებრივ ტოლერანტობას, inclusion, diversity, რაც ახლა დიდი ამერიკაში შემწყნარებლობა ქართული ბწინვალე სიტყვა გვაქვს ამისთვის. აი შენ სათხარმანდ, აი რას ფიქრობ, სად არის ჩვენი შუალედი, ოქროს შუალედი, როგორც ერი? უნდა ვიყურებოდეთ ევროპისკენ თუ მე პირადად ვფიქრობ, რომ ჩვენ ვართ ჩვენ, ჩვენი სამყარო, ჩვენი სოფლიო არის ის, რაც არის საქართველო. მე აქ ვარ. არც ერთს უნდა მიბაძო, არც მეორეს, გაიზიარო მათი წარმატება, მაგრამ ჩვენი სამყარო უნდა იყოს ეს ჩვენი კოსმოსი, რომელიც საქართველოს ნიშნავს, ხო? საქართველო იმდენად განსხვავებული ქვეყანა, არც ერთ არ გავს და არც ერთ არ მიეკუთვნება. მარტო ჩვენ თავს რო უყუროთ და ღმერთისკენ ვიყუროთ, ჩვენ ყველაზე კარგი ქვეყანა ვიქნებით. ისეთი, ანუ იმ გაგებით არ ვამბობ, რაც მაგრები ვართ ქართველები, რაღაც ეგეთ სრულად უკვე გაგებით არ ვამბობ, მაგრამ არ ვართ ევროპა და ევროპული თავისუფლება ჩემთვის უფრო აღვირახსენებას გავს. ამერიკული თავისუფლება ჩემთვის იმას გავს, რომ სიტყვის თავისუფლებას კარგავ, იმიტომ რომ თუ რაღაცა გეი არ მოგწონს, მაშინ რა დაღუპული ხარ. ანუ უკვე მართობაში გადავიდა უკვე ეს ყველა. ხო, კი, კი, რაღაცა საზღვრებს გაცდა ახლა. 9 რაღაცა შტატები არსებობს 8-9 თვის ორსულ ქალს შეუძლია მოიშოროს ნაყოფი და ეგ ყოველობაშიც კი არ იქნება. ახლა მაგას ვიღაცა თავისუფლებას ეძახის, ჩემთვის ეგ მკვლელობაა. ხო და ამიტომ საქართველოს არც ამერიკას უნდა უყუროდეს, არც რუსეთს უნდა უყუროდეს, არც ევროპას და არც აზიას. აზია ხო საერთოდ
ცოტა უფრო შორს არის ძალიან ბევრი საკვაკ მსგავსება აზიურ კულტურასთან, მაგრამ ეს ჩვენი ჩვენებური კულტურა რაც იმას წააგავს, მაგრამ იქიდან არაფერი არ მოსულა, ანუ ჩვენ ძალიან დიდი ისტორია გვაქვს, არაფერი მისაბაძი არავის არ გვჭირს. Tu ragaze kargs visavlet ratka unda kargia, magra am kargis axsnats qola svadasva naidia. Vigatsa sheidzeba sheidzeba egonos kargi is ro abortis gaketeba tavisufleba da kargis magas darkvan. Amitom me mgonia ro tsuta gmertisken ro viqurot da kargi mandidan gamomdinare gavarqiot romelia kargi da romelia tsudi. E qolaze metats gamoadgeba sakartvelos, imtoro me arts evropas artvlisit ragaza magalitad ro unda bazavdet. Arts Amerikas artvli magalitad imdeni khra mixteba am tavisuflebis kontekstshi Amerikashi ro jvari tseria sakartvelos da Azias imdenad arvitsob eti Yaponiashi vnaqop da kargis geograferi vnakhe magram tavianti adatsesebi tavianthia da rato unda ai Yaponia svatashori sakmaot zlieri amashi kho an ert imkhri ტრადიციული ქვეყანა და ადათ წესებს დიდ პატივს ცემს, მაგრამ მეორე მხრივ ტექნოლოგიურად არის უაღრესად განვითარებული ქვეყანა, ხო? აი ორივე საკითხში ძალიან წინ არის და მეორე მხრივ ალბათ ძალიან რთული ქვეყანაა უცხოსთვის რომ ადაპტაცია გააკეთოს, ხო? იაპონიაში არ ამგონია ძალიან დიდი ნაწილი ცხოვრობდეს უცხოელებს, მხოლოდ ის ხალხი, ვინც სამუშაოდ მიდის ამ როდესთან. აი ესე რომ ვიღაცა შეხვდეთ თქვა ფლორიდაში და თქვას რომ აი ახლა მინდა მე ტოკიოში გადასვლა და იქ ცხოვრება თავისით არ მოინდომებს ადამიანს, მაგრამ საქართველოში რამდენიც გინდა. იტყვის რომ მინდა საქართველოში ცხოვრობდე. ვინც ერთხელ მაინც იყო საქართველოში, მე არ მახსოვს რომ უცხოელი საქართველოდან უკმაყოფილო დაბრუნებული იყოს, ხო? კი. იაპონიაში უცხოელი თუ წახვედი რაღაცა ამერიკული კომპანიის გარეშე, იქ ეგრევე ბომჟად ექცევი, იმიტომ რომ ეგ აკლიათ, იმდენად რამდენადაც ვითომ განვითარებულები არიან, მეორეს მხრივ თვითონ ერი საკმაოდ დახშულია რაღაც საკითხებში. ძალიან რასისტები არიან, თეთრები არ უყვართ, ფერეთკანიანები უფრო უყვართ ვიდრე თეთრები. არ ვიცი მაგათ რა გავაწყენდეთ, ეხლა შავკანიანებს, რა თქმა უნდა, ვიცით ისტორიულად რაც ვაწყენდეთ თეთრებმა, მაგრამ აი აზიელებს რა დაუშავეთ, ცოტა ვერ ვიხსენებ. ანუ საქართველოსთვის ალბათ მივედით ისე ვიქამდე, რომ შენ კარგად თქვი, რომ მეტი ღმერთი, მეტი სულიერება ერთმანეთს უსურვოთ სიკეთე. აი შენ კარგად თქვი, რომ შენი თავიდან თუ დაიწყე, აქ არის ყველაფრის ახსნა. მე მართალი გითხრა, მე არ მჯერა ბედის გამართლების, მე მჯერა შრომის და აი ზუსტად რაც შენ თქვი, რომ შენ თავზე მუშაობის და დიდი წილის ღმერთის შენ ცხოვრებაში. ანუ ხო ძალიან პირადული რაღაც გამომივიდა, მაგრამ მე ვიცი რომ შენ სულიერი ცხოვრებით ცხოვრობ, მეც არ ვიწყებ დღეს რომ ლოცვით არ დავიწყო და არ ვამთავრებ დღეს რომ ლოცვით არ დავამთავრო, ხო? ეს ჩემთვის არის აი რაღაც ესეთი კანონი, ხო? და ვფიქრობ რომ აი ეს გჭირდება ყველას, ხო? რომ უკეთესები ვიყოთ და მეტი სიკეთე გავაზიაროთ. ე, რა თქმა უნდა. აბსოლუტურად გეთანხმები. სად დადიხარ ეკლესიაში? აქ არის ქართული ეკლესია? ქართული არ არის, მაგრამ ბერძნული მართლმადიდებლური ტაძარი გვაქვს, იონე ნათლისმცემლის და დავდივართ მათ კვირაობით ვეზიარები. ქართველი არავინ არ არის ჩემ გარდა, ინგლისურად, ანუ ამერიკელი ბერძენი მამაობები არიან სამი და ლიტურგია ტარდება ინგლისურ ენაზე და რაღაც გარკვეული თავარი ლოცვები, აი წამსი და მამაო ჩვენ დამსგავსი რაღაც ნაწილები არის ბერძნულადაც და ინგლისურადაც. იყო რაღაც მომენტი წინა წელს, როცა ყველა ვინც დადიოდა ტაძარში თუ სადან მე უცხო ქვეყნიდან იყო წამოსული, მამაო ჩვენო სამბობდნენ ყველა ენაზე. და ეს მრავლიდან თითო ადამიანი ადგებოდა და ერთი არაბი ოჯახი დადის, რატომაც არაბები რო არიან ქრისტიანები უფრო რაც არის ასეთი. კი, არაბეთში დიდი მოსახლეობის დიდი ნაწილი არის ქრისტიანები, კი. და იქიდან გამომდინარე მაგათი მუსულმანობა როგორი ძლიერი საწმენობა მაგათთვის, რო ვიგებ არაბია და ქრისტიანი უფრო მეტად მიხარია რატომაც და ის არაბულად ამბობდა მამაო ჩვენს, ну, ფუცკლები. სანამ რაცა ეს ენა, ხო? თვითონ. და სანამ მე გავბედე ის, რომ შემეთავაზებინა მამაოსის რომ ქართველი რო და ქართველადაც თქვა მამაო ჩვენო, ეგ
ეგ ტრადიცია თითქოს მოიშალა და მარტო ბერძნულად და ინგლისურად დარჩა ამჟამად. ასე რომ ქართული ეს მომავალში ვერ გავაჟღერე ეკლესიაში. ვიცი რომ მალე უნდა წახვიდე შენც და მეც უკვე და კიდევ ერთ რაღაცას შეგეკითხები და მე დავასრულებ ალბათ ამ საუბარს. აი ამერიკაში რა ხდება დღეს? ნუ ალბათ ჯორჯ ფლოიდის სიკვდილის შემდეგ საკმაოდ დიდი ცვლილებები და დიდი რამეები ხდება. კი, გაიწაბა ძალიან. შენ რას ფიქრობ? აი ეს საზოგადოება, რომელიც დღეს იქმნება იმ განზრახვით, რომ 20-30 წლის შემდეგ ჩვენ ვიცხოვრებთ ალბათ საერთოდ სხვა საზოგადოებაში, გაშინებს ეს თუ აი შენი აზრით საით მივდივართ ან რა ხდება აქ? ერთადერთი მანავლებს ეგ ფაქტი, იმიტომ რომ ჩემი შვილები ცხოვრობენ ამ ქვეყანაში. სიმართლე რომ გითხრა, როგორც არ უნდა წავიდეს, რაღაც არ შეიძლება დაიშალოს კიდოც ეს ქვეყანა, მაგრამ იმდენად განსხვავებული აზრები რეალს და ორივე განსხვავებული აზრი იმდენად ძლიერია. შეიძლება 2000-ს გაიყოს ამერიკა და კონდეს დემოკრატები და რეპუბლიკანი. მაგის მოწინააღმდეგეც არ ვარ, დიდი სიამოვნებით ცხოვრობდი აქეთ მხარეს, არც ლიბერალები მინდა და არც არაფერი, ანუ რომელ ქვეყანაც იქნებოდა ჩემი გემოვნების, გადავიდოდი იქ, დიდი პრობლემა ეგ არ არის. ერთადერთი რაც არ მინდა აქაური რომ შემოიჭერს ჩემი შვილების ცნობიერებაში არის ეს გენდერის თავისუფლება და ასე ვთქვათ მოთხონ, ანუ ის ფაქტი რომ შეიძლება ბიჭიც მოეწონოს გოგოსა თვითონა გადაწყვიტოს, აი ეგ თავისუფლება არ არის, ეგ არის გონება და ახშულობა ჩემი აზრით და მე არ მინდა რომ ეგ ოფშენ ჩემ შულებს ქონდეს. მინდა იცოდნენ რომ რახან ბიჭა დაიბადნენ, ერთადერთი ვარიანტი აქვს ქალი და ის რომ ბიჭა დაიბადნენ, არ არის ვარიანტი რომ გადაკეთდნენ და სხვა რაღაცა არ გამოვა მაგათგან. პატივცემ სხვა ადამიანების აზრს და არავის არ დავადებ ცხვირზე ხელს რომ აი რასაკეთებ და რაღაცა, იმიტომ რომ ჩემი საქმე არ არის, რაც ჩემ ნერების საქმე არ არის. ყველას ჩვენ ჩვენი ცხოვრება გვაქვს. მე ჩემი შვილებისთვის რას ვისურვებ, ეგ ჩემი საკუთარი აზრია, ჩემი თავისუფალი ნება მაქვს, მეც ჩემ შვილებსაც. უბრალოდ ეგ მაწუხებს, რომ ამ ქვეყანაში იმდენად წნეხი დიდია, ხო? აი გარემოცვიდან, ანუ საზოგადოებრივი წნეხი არის იმდენად დიდი, მე თვითონ მახსოვს, რომ ჩემი ქალიშვილი შემეკითხა სულ რაღაც ერთი წლის წინათ, რომ არა, მე რა თქმა უნდა ესეთი არ ვარ და არ ვიქნები, მაგრამ აი რომ დაუშვა ესეთი საკითხი, რომ მე ვთქვათ მომწონს იგივე სქესი ვიდრე მე, ისე ვისე გეყარებოდი, მე შემეკითხა ჩემი შვილი და მე ვთქარი, შვილო, მე შენ ყოველთვის მეყარები, რაც არ უნდა რაც მოხდეს ამ დედამიწაზე, მაგრამ შენ ალბათ ისიცი, რომ მე ტრადიციული ოჯახის მომხრე ვარ და ყოველთვის შევეცდები, რომ აგიხსნა, თქვათ, შენ არ იყო იგივე აზრის, აგიხსნა, რომ რატომ არის ტრადიციული ოჯახი ღმერთის მიერ შექმნილი დედამიწაზე და რატომ დააწესა ასე ღმერთი. მაგრამ ალბათ ესეთი შეკითხვები ჩვენ ყველას გვექნება, იმიტომ რომ ეს მოდის სკოლიდან, მოდის საზოგადოებიდან, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ, სამუშაო ადგილიდან, ანუ ყოველ მონაკვეთზე ცხოვრების ჩვენ გვექნება ეს ჭიდილი. და აი ეს ქვეყანა როგორი იქნება, მართლა დიდი და რთული საკითხია, მე მაგალითად განვიცდი. მაგრამ ეს მხრივ ესეთი პრობლემებიც მანამდეც იყო საქართველოსიც არის, ყველგან არის, ვერ დაემალები, მთავარია რწმენა. მაგალითად თუ ღმერთის გწამს, ყველაფერი კარგად იქნება და რაც არ უნდა მოხდეს, გამოუვალი სიტუაცია არ არსებობს ამ ქვეყანას, ამ სიცოცხლე ხარ გამოსავალი ჰაერივით არის, დღეს შეიძლება გაიჭედა, მეორე დღეს უკეთეს დღე იქნება. ასე რომ ძალიან არ თუ ვიფიქრე მაგაზე, მართლა დავისტრესებ, იმიტომ რომ რატომღაც ტვინი მარტო ცუდს წარმოიდგენს ხოლმე წარმოსახვაში და აბსოლუტურად არ ჭირდება ხოლმე ნეგატივი და სტრესი, იქნებ საერთოდ არ მოდის ეგ ცუდი და რატო დავისტრესო თავი ერთის იმედით, აი მაინც ისე ვამსავრებთ, მინდა ბედნიერი დღე გისურვო ნანუკა, ერთის იმედით და სიკეთე გქონდეს. მადლობ რომ დღეს ესეთი მშვენიერი საათი და 15 წუთი ერთად გავატარეთ. ნუ მზე ისედაც საკმარისი გაქვს ფლორიდაში ხარ, თუ როდისმე თოვლი მოგენატროთ, აი აქ ვართ ჩვენ და მე მგონი შენ გაქვს შენი ბლოგი, ხო, ვიდეო ბლოგი გაქვს, როგორ გიპოვიან ადამიანები თუ შენი
blogis nahva moundebat. Blogi amjamat shecherebulia, anu agar viep akhal videobs zveli tken. Sistemul acesta este avabrat. Vitom vi mizeze pe dro ar mox, magram roca dro mox, pro metad girebul ragacem zeb harjov drosta, kam rodis ro upravo da gar minda. Nu imedia rom gagrzele pravacas. Nahot, tu rame girseuli sa kikhvi povraze chem zeb dro da uhajo, ki magram makiaji gaverte sa kmaot da, amitom ragac agar mizita sindenat, magram nankaru salka, max saheli YouTube zets da Instagram zets, da shigitlet mi pot. Șința se vețar, mete pot răschi surăm. Pednie ritreta, mochitua Florida și, da, imedie, isef, și-au putebit maleta, ce-au cert, la mea, alt tema, zic, de vrames. Carpiați, da. Drobit. Carpiați.